ყოველ ოთხშაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. კურიოზად ძალიან ბევრი გვახსენებს. ამ ბენ სიუპერზე კია და არ არის გამორჩეული კურიოზების ბევრი. სანამ ის ტიპების ისე კურიოზები შეჭერდა. ერთი ძალიან გიჟი სამე ყოველ შემთხვევაში ერთმანეთს არის. ხო რა, ბოლო საბოლოო ჯამში ბალანსი გამოდის, რა თქმა უნდა. ერთად გავიხსენოთ სიმღერები ჩვენი მოგონებებიდან და მოგონებები, რომლებიც სიმღერებს უკავშირდება. აი ამას გავაკეთე, აი კამერა დაწოდე, აი კამონდი და იდეები, რა იყვანე რა ისე რომ გავაკეთე, აი ყველაფერს დახოჭული ხატავ ესე ვთქვა და როგორი იქნებოდა კონცერტი, რა ყველაფერი რა. რადიო აჭარა და აჭარის ტელევიზია წარმოგიდგენთ დათო ტრაპაიძის საავტორო გადაცემას მთვარის კლუბი.